საქართველოს თავმჯდომარე პროკურორმა განაცხადა, რომ ის იყო ნასამართლებელი. თქვენს თან დატოვოს თორემ თანამდებობა ამის გამო. რადგან ის ნასამართლებელი არის. ნასამართლებელი კი მე ვთვლი, რომ არ აქვს უფლება რომ მუშაოს ასეთ ადამიანებთან. მაგან უნდა გაასამართლოს სხვა ადამიანები და რა უფლება აქვს? თვითონ თუ შეცდა, ან და დანაშაული თუ შეიძლება. ჩემი აზრით არა. რატომ აი გასაფუთება როგორ იყო? რა ვიცი, იმიტომ რომ ნასამართლები კი შეიძლება იყოს, მაგრამ ხო შეიძლება რომ გამოასწოროს თავისი ანუ მდგომარეობა რა და აღარ ჩაედინოს ესე თქვა ჩესტომები რა. ინფორმირებული არა ვარ ბოლომდე, მაგრამ თუ ნამდვილად ნასამართლებია, უნდა დატოვოს შემი ასე. და რატომ აი თუ შეგიძლიათ ეს თუ ნასამართლებია, ვფიქრობ უნდა დატოვოს ახლა. მაინც და მაინც რატომ? რა ვიცი, ახლა მაინც და მაინც არა ვარ ამ საკითხში ინფორმირებული ბოლომდე, რომ აი ჩამოვაყალიბო ჩემი აზრი. საქართველოს პროკურორმა განაცხადა, რომ ნასამართლებია და როგორ უნდა გადადგეს აკავი თანამდებობიდან თუ არა. მე მგონია, რომ არ უნდა გადადგეს. დღესდღეობით. თუ მას მართლა აქვს დანაშაული ჩადენილი, აუცილებლად უნდა დატოვოს. თუ მართლა ნასამართლებია, მეგრე პროკურორია ალბათ სახელმწიფოს არ უნდა ყოფილიყოს ნასამართლებელი პროკურორი აქვს. მე მგონი უნდა დატოვოს, იმიტომ რომ ეს არის საქართველოს მთავარი პროკურორი და არეკადრება თვითონ თავიდანვე არ უნდა წასულიყო მაგ თანამდებობაზე, როცა იცოდა რომ იქ რაღაცა ეს ქონდა. Ну, ალბათ რაღაცა მართლა ჩაიდინა. თუ აღძული იყო, სად იყო აღძული? რაცაც უნდა დადგენა რა კონფლიქტი რატომ მოვიდა. ქართველი იყო გერმანიაში. რა ვიცი რა მოხდა. თუ ეს სიბატონ შეეფარება და თუ მე ნასამართლები იყო გერმანიაში მიზან. რაც არ უნდა იყოს, უბრალოდ სიცხესთამართლაში თუ იყო მიცემული. მე მგონი ეს საქართველოს პრესტიჟი დაისახება. არ შეიძლება რომ ჰა უარყოფითა და უარყოფით რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ სიცხეს ნასამართლები უბრალოდ კიდე ნასამართლები უბრალოდ ნასამართლებიც კი იყოს თორე პროკურორი. არ შეიძლება. ეს შემთხვევით იყო დაკავებული უბრალო რაღაცაზე და იქ რაღაც შეცდომა მოხდა და რაინც ახალ განაკაცია და ყველაფერი ხდება და თუ მართლა დაჭერილი იყო და სასამართლო ჩატარდა და ნასამართლები იყო მე რომ მე ვთვლი რომ უნდა გადაწყდეს. ცოტა მთავარი პროკურორი, რომელიც თავადებს ბრალს სხვა ადამიანებს ამ საკითხებში დაკავებული და თვითონ არის ნასამართლებელი, ჩემი აზრით უნდა გადადგეს, იმიტომ რომ არ არის ასე ვთქვათ, მორალის კუთხიდან არ არის, სწორედ როდესაც თავად არის პროკურორი ნასამართლებელი და ასე ვთქვათ, სხვა ასდებს შემდეგ ბრალს. მე დავტოვებდი მის ადგილას თანამდებობას. წესით უნდა დატოვოს თანამდებობა. ამ შეუფერებელი თქვენი აზრით? შეუფერებელია.